რადიოს ნინო მეუნარგიასა და მიხეილ მიმინოშვილთან ერთად. დღეშუდობისა კიდევ ერთხელ ძირფასო რადიოსმენელებო, კიდევ ერთხელ თბილისელებო თქვენ, არა მხოლოდ თბილისელებო, ყველას გილოცავთ კიდევ ერთხელ. შესანიშნავი სტუმარი ეკა მუხაძე ჩვენთან სტუმრად მოსული. ჩვენ დავაანონსეთ კიდევ ბევრი ისაუბრეთ შენზე, ეკა, შენს ხელოვნებაზე, მაგრამ მე მომეწონა ბმა ბატონი ლადურო მიდიოდა, ეკა შემოდიოდა და გადაეხვია ბატონ ლადურო როგორც დარბაისურად, როგორც ჩვენი ახლომე და მეიცით ვისი შვილი ვარ და ალი ფაღავასი რომაზედაც საუბრობდა თვითონ ლადო და ძალიან საინტერესოა ეს ბმა. ჯერ ლადურო შემოვიდა, ბატონ ლადო აიყო გივი, ბატონ გივის შვილიშვილის ნათლია, ხო, და მოკლედ რაღაცნაირად ესეთი ეთერი გვაქვს და დიდი მადლობა. დღეს ჩვენ სასაუბრო თემა გვაქვს დეკორატიული შირმების, ფერწერული ტილოების და სოლო გამოფენა, ეს არის ჩვენი, ხო, ის რის გამოც შენ აქარ, თუმცა ეს არ არის მთავარი მიზეზი. დღეს თბილისის ისირგული ტრიალებს ჩვენი თემა, მთავარი მიზეზი, მაგრამ ხო, მაგრამ იცით რა არის, მუხაძე გვარი, მე პირველად აი სანამ ეს რომ შემოვიდით თქვენ რომ თქვა ეკამ რომ ეს არის თბილისური, ნამდვილი თბილისური გვარი და მოდით ამ გვარზე ვისაუბროთ, ანუ ამით დავიწყოთ, რას ნიშნავს მუხაძე თბილისური გვარი. და ერთ ჩართვას გავაკეთებ, შეიძლება როდესაც თბილისებს საუბრობთ, ნუ არ შეიძლება რომ ეკას ოჯახი არ გავიხსენოთ, იქიდან გამომდინარე რომ აი თავად გაიხსენებს თავის წინაპრებს და ბაბუას, რომელსაც ძალიან დიდი პრობლემა უძღვის ზოგადად, რაც ხება თბილისის, მოდი ასე ვთქვათ, განვითარებაშიც, ხო, და რატო ამას ეკა თავად იტყვის და თავად ეკაც შემიძლია თავისუფლად თქვა, რომ ერთ-ერთი ამქარია იქიდან გამომდინარე, რომ მას თუნდაც მისი ისტორიული ძირძველი სახლის გადარჩენაში ძალიან დიდი როლი მიუძღვის და კარგი, მოდი ეკა ხა შენ გაძლევ დროს, იქიდან გამომდინარე, რომ სასაუბრო ბევრია. კი. ძალიან დიდი მადლობა ესეთი არაჩვეულებრივი წარდგენისთვის. დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ. ძალიან მიყვარს თქვენთან სტუმრობა. და ხო, აი როცა მეკითხებიან, რომ ანუ საიდან ხარ, რომელი სოფლიდან, ანუ რომელი მხარიდან, ხო, ეს რომელი რეგიონიდან, ანუ მუხაძე არის უფთა თბილისური წარმომავლობის გვარი და რო ვიძახი, რომ ეს თბილისური წარმომავლობის გვარია, ცოტა რაღაცა უხერხულობა ვარდება ხოლმე, ყველა ვართ ახლა, ყველა სახაცინდან ვართ და აი ეს არის ნამდვილი ძირძველი თბილისური გვარი. ესე იგი, ჩემი ბაბუა იყო ამიერკავკასიის სამხედრო ინჟინერი ილია მუხაძე. მისი ძმა იყო გრიგოლ მუხაძე, ქართული ქირურგიის, ქართული მეცნიერული ქირურგიის ფუძემდებელი და ასევე უნივერსიტეტის ერთ-ერთი დამაარსებელი. და რა ერთი მეორე შემდგომ ცნობილი უკვე ქირურგების და ექიმების პედაგოგი და მასწავლებელი, ხო? მაგალითად. აი ჩაჩაო, მაგალითად 10-15 ყველა ვარსკვლავი, მისი ყველა მოსწავლე 10-15 მოსწავლე ყავდა, ყველა შემდეგ ჩვენ მედიცინაში ყველა გახდა ვარსკვლავი და ანუ ძალიან ცნობილი. და ეს ძალიან საინტერესოა, აი ამასაც ახლა ვიტყვი, რომ ესე იგი, როდესაც მე მგონი ამის საიდუმლო მეშიც მდგომარეობს, თვითონ გრიგოლს ჰქონდა ნაწარმოები 4000 ოპერაცია გარდა ამ თავის სამეცნიერო მოღვაწეობის. და შემდეგ კათედრას, რომელსაც ის რასაც განაგებდა იმ კლინიკას, თავისი ახალგაზრდობის პერიოდში ოპერაციების ნახევარზე მეც თვითონ აკეთებდა. მაგრამ მოგვიანებით პერიოდში ეს ძალიან მომწონს, აი ეს კარგია, რომ ამიტომ აღიჟღერებ. შემდეგ უკვე შემდგომ პერიოდში ის აკეთებდა ოპერაციებს მხოლოდ 10-15%, დანარჩენს ახალგაზრდა თავის მოსწავლეებს აკეთებდა. სწორედ ეს არის იმის საიდუმლო, რომ მისი ყველა აი დომინანტი ამ მასზე, კი, უკვე მხოლოდ კურირებდა და ხელმძღვანელობდა ამ ოპერაციებს, სადღაც 27000 რაღაც ოპერაცია ნაწარმოები. ხო, და ეხა რა მინდოდა მეთქვა, რომ და გრიგოლ მუხაძე და მამაჩემი, ესე იგი, ჩემი ბაბუა ილია მუხაძე ძალიან ადრეულ ასაკში ახალგაზრდა გარდაიცვალა და мама 2 წლის იყო. და აი გრიგოლ მუხაძე ზრდიდა, მის ოჯახში იზრდებოდა мама, მისი ძმა და აგრეთვე სანდრო ახმეტელის და იყო გრიგოლ მუხაძის მეუღლე და სანდრო ახმეტელის შვილი, მას ასევე სანდრო ერქვა, ისიც გრიგოლ მუხაძესთან იზრდებოდა. და როგორი რთული პერიოდი იყო მაშინ ეს სანდრო ახმეტელთან დაკავშირებული ნებისმიერი მომენტი ფაქტობრივად იყო
და შემსველი. სამწუხაროდ ტრაგიკულად დაიღუპა. ახალგაზრდა გარდაიცვალა ასაკში და სანამ ესე იგი ეს დედა გადასახლებული იყო მაგ დროს ციმბირში და სანამ არ ჩამოვიდა ის დედა გრიგოლმა არ დარჩა ნება დასაფლავზე. ძალიან დიდი სიტამამე იყო იმ პერიოდში. იმდენად დიდი წინაპრები ყავს ეკას რომ ამაზე საუბარი ჩვენ უსასრულოდ შეგვიძლია, თუმცაღა დრო არ გვაქვს აქედან გამომდინარე აუცილებლად აღვნიშნა დასაწყისში და ისიც უნდა ვთქვა რომ ეკას ძალიან დიდი როლი მეუძღვის ისტორიის სახის გადარჩენაში. სადაც ის ცხოვრობს და ალმასის სასახლე წოდებული არის და შემდეგ უკვე ეკა შემოქმედება და ის გამოფენა პერფორმანსი რომელიც დავაანონსე ხო ეკა და ის შენ სახლსეც მინდა ერთი უცხოთ რომ აღნიშნოთ ხო დრო არ გვაქვს ამიტომ ყველაფერი უნდა მოვასწროთ კი იცი რა თავისით აღინიშნება ახლა ეს რატო იმიტომ რომ სახელწოდება ამ გამოფენის არის არარსებული სცენის არსებული დეკორაცია. მე მოყვები საიდან მომაფიქრდა ეს სახელი. ესე იგი, აი პროექტის მუშაობისას მე საერთოდ ესეთი ჩვევა მაქვს, რომ მაშინ ვერაც წამომივა, იქვია მოთხოვნა, რა ქვია ამ პროექტს. რაც მაშინ წამომივა სახელი, აი რაც სპონტანურად მომაფიქრდება, იმას ვიღებ ხოლმე და რატომღაც აი ეს არარს ჩემი ერთ-ერთი ნახატის სახელწოდება არის ეს, რომელიც ასევე წარმოდგენილი მექნება. და წარმოდგენილი მექნება ესე იგი დეკორატიული შირმები, ფერადი დეკორატიული შირმები და ფერწერული ტილოები, ჩემი ფერწერული ახალი ნამუშევრები. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ვიცი რომ ერთხელ გვაქვს ხო გაჟღერების უფლება, რომ ვთქვათ, რას, იმიტომ რომ ესეც იმ სახს უკავშირდება. ესე იგი, ეს გამოფენა გამართება ვინოტელში, სასტუმრო ვინოტელში, სადაც უკვე, აი, იმიტომ ჭირდება ამის ხსენება, რომ უკვე არის განთავსებული, აი, შენ რო გაინტერესებს ის სახლის თემა, თქვიო. ესე იგი, ჩემს მიერ მოხატული ასაწყობი ჭერი, რომელიც წარმოადგენს ჩემი მშობლიური სახლის თემაზე თავისუფალ ინტერპრეტაციას, იმიტომ რომ ეს ასაწყობია და ნუ სრულებით სხვაგვარი ტექნიკით არის შესრულებული და ასევე 10 ფერწერული ტილო, ბანო. ასე რომ გამოდის რომ რაღაც ერთობლივად შერწყმაც გამოდის ძველის და ახალის და აი ამჟამინდელ ახალ გამოფენაში მე ავარჩიე ისეთი თემა, რასაც მუდმივად ანუ ამას კოლევას ვაწარმოებ ერთგვარს და დაკვირვებას, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ისეთი განცდის ისეთი თემა, როგორიც არის მშობლიურის გაგება. ხო და აი აქ ჩართვას გავაკეთებ. ნახე, როდესაც ეკას ხელოვნებას და შემოქმედებას ვაკვირდებით, აი თანმიმდევრულად ვითარდებოდა და დაკვირვების საფუძველზე, ანუ აი მშობლიური, რაც ახსენე მშობლიურის განცდა, ხო? ეს არის მთავარი ამჟამად ამოსავალი წერტილი. აქამდე მიხვედით. აი მოდი უფრო გასაგები რო იყოს ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის და თუნდაც იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ამ გამოფენა პერფორმანსზე მოვლენ, ხო? აი რაში გამოიხატება ეს და რას ნიშნავს ის, რომ თავარი ამ შობლიურის განცდა უკვე ეს ფაქტიურად იდეა წამოიღო, ხო? მე მგონი სწორად მართებულად ჩამოვაყალიბ. კი. და თან ისიც მნიშვნელოვანია, რომ ეს მაინდამაინც ახლა მთელი ჩემი თვითონ შემოქმედება, რომ გავყვეთ ამ ხაზის მატარებელია, მე ძალიან მაინტერესებს. აი შობლიურობა კი არა, ესე ცალკე შობლიურის გაგება თვითონ. აი რა არის ეს შობლიური? და აი ამ გამოფენაში სამი ძირითადი აი ეს თემა სამი ძირითადი მიმართულებით გაიშალა. აი ესე ჩამოვაყალიბებდი. სამი ხაზი აქვს. ეს არის დედა, ეს არის სიყვარული და მშობლიურობა. და აი წერე შეიკრა თითქოს. და ეს უკვე დამთხევა იყო. მე კი მინდოდა რომ ეხა სადაც ჩემი ნამუშევრებია, იქ გამეკეთებინა ეს განზრახვა კი მქონდა, მაგრამ მე თვითონაც აი ამ ხაზს რო გავყევი, იქ კიდე უფრო მეტად ესე ვთქვათ, უფრო საინტერესოდ განვითარდა. კიდე ხო არის რაც რაღაცა არის, რაც თანხვედრა ხდება თავის თემებთან. ხო, და ეხლა ნინოს მინდა უთხრა რომ ნამდვილად აი ესეთი შტაბეჭლება დამჩა რომ ფაქტობრივად ეს არის რაღაცა პროცესი, რომელიც ასრულდება და რაღაც აზროვნების პროცესი, რაღაცა ძიების პროცესი და ასუხის მიღების პროცესი, ანუ ის რაც გაინტერესებს და ეს არის ძალიან ცოცხალი. იმის თქმა მინდა რომ შეიძლება არ აშენ არ მეურდები ნამდვილად აი ყოველთვის რაღაცა ერთი თემიდან შემდგომ ინსპირაცია იძლევა სხვა იდეისა და ნუ აი ალბათ უკვე თითქმის მივხვდი უკვე რა შეიძლება. და მიშა ძალიან საინტერესო თქვი რომ შენ არ მეურდებიო და სხვა ჯერ საერთოდ თქვენი ზებართვით მინდა ხათუნა ხაბულიანის ნუ ყველა მიცის არტ კრიტიკოსი, ხელოვნების ისტორიკოსი, ასოცირებული პროფესორი და ხათუნა რას წერს ეკას
მოქმედებაზე და ნუ ერთ-ერთ ექსპოზიციაზე, ექსპოზიციას აერთიანებს ზოგადი განწყობა, რომელიც ეფემერულ, ერთგვარად ჯადოსნურ გამოცდილებებს აღვიძებს, რაც შეიძლება ისეთ განცდას უკავშირდებოდეს, როგორც არის ზოგადი, ყველასთვის ახლობელი ასოციაცია მშობლიურზე, ისტორიულზე, ქვეყნისთვის სახასიათოს და კიდევ ერთ დავამატებ, რომ ის ხშირად ფიქრობს ეროვნულ იდენტობაზე, წერს ხათუნახაბულიანი სიტყვა ქართული შინაარსზე, მასში არსებული კოდების მნიშვნელობაზე, მისი თქმით საუკეთესო განცდები ამ ცნებასთან არის დაკავშირებული, იქნება ეს ბავშვობის დროინდელი შთაბეჭდილება და თუ ის ისტორიულ ძეგლებთან შეხებისას გაჩენილი ემოციები. ეკა მუხაძის შირმების სერია მრავალფეროვანია და სხვადასხვა ეგზემპლარი ცალკეული კოლექციების გამორჩეული ექსპონატია. ეს რომ არ აღმენიშნა, არ შეიძლება. რადგან არ კრიტიკოსებზე მიდგა საუბარი, მაშინ ბატონო დავით ანდრიაძე ასევე ცნობილი არ კრიტიკოსი, ძალიან საინტერესო პიროვნება და მისი აზრი ყოველთვის გასათვალისწინებელია. აი თქვენ თეჯირებზე რასერს ყველა დრო თეჯირით აქვს გადაკეტილი ადამიანს და ყველა ტიხარსაც დროის შესაფერისი ფერი აქვს. ეკა მუხაძის დროის ტიხრებიც ამ სევდით არ შემოსაზღვრული, დაბადებიდან გაქრობამდე გამავალი გზის სევდის. ნახე, ეკა მუხაძის თქვენის ნებართვით ხო შეიძლება კიდევ ეკა მუხაძის თეჯირთა ლაბირინთებში დაკარგვა ან გაბნევა შეუძლებელი, აქ ყველაფერი მკაცრადაა შემოსაზღვრული ნამდვილად. სიყვარულს ლურჯი ფერი აქვს, აქ სიყვარულს როგორ აქ საყვარელსა უჩვენეს საქმენი საგმირონია, ასეთია ამ თეჯირის ფორმულაცა და სახეც სასტიკი და ლოგიკური. და მე განვაგრძობ ხათუნახაბულიანი წერს არემ დრო. იცი რა, აი ამ ამონარიდებს რომ კითხულობთ უკვე მსმენელისთვის მაყურებლისთვის ძალიან აშკარა და გასაგები იქნება ზოგადად. იგი აბავო ეკას შემოქმედებაზე. უკეთესა ჩვენ ნამდვილად ვერ ვიტყოდ. ეკა მუხაძის მხატვრული შემოქმედება, ფერწერა, გრაფიკა, ავეჯის დიზაინი, სცენოგრაფიული ჩანახატები ერთ დიდ ღიურს გავს. წერს ხათუნახაბულიანი მიმდინარე ცხოვრების დოკუმენტაცია, ჩანახატების, პოეტური ჩანართების, მედიტაციური პაუზების უსა სრულო რიგად არის წარმოდგენილი და ყოველდღიური რუტინის გაფერადებისგან სწრაფას გულისხმობს განსაკუთრებით შთამბეჭდავია მოძრავი ტიხრების შირმების მოხატულობა, ერთ-ერთი მათგანი ვეფხისტყაოსნის მოტივებზეა და ნესტან დარეჯნის წერილის ფრაგმენტებით ქართული კალიგრაფიის საშუალებით გადმოცემულ საავტორო ხედვას აჩვენებს. არაჩვეულებრივია. ეგ ხშირად კითხულობ ხოლმე ვეფხისტყაოსანს ხო? იცი რა არის ხშირად, იცი როგორ გკითხება, ნუ სკოლაში რო ვისწავლე და ნუ კარგად ის დაგჭა? არა, მე მომოძილასაკში წავიკითხე კიდევ ერთხელ ძალიან ესე და აი მაშინ კიდევ რო დაუბრუნდი და წავიკითხე, ანუ ის ჩამრჩა ძალიან გავითავისე, მაშინ უკვე მომოძილასაკში და რაღაცა თუ თან მახლავს. ეკა და ნუ მთავარი სასაუბრო თემა რაც არის ეს გამოფენა პერფორმანსი რომელიც გამართება. ხო და ძალიან საინტერესოა, მინდა აღნიშნო რომ აი ყველა შენი გამოფენა, ნუ ჩვენ შენობით საუბრობთ იქ და გამოდინარე ჩვენ ვართ ხელი ცხოვრების მეგობრები და გვაქვს ამის უფლება ეკა და განსაკუთრებული სიტყვა და სიყვარული. და ნახე მიშა, აი ყველა გამოფენა არის გამორჩეული, ყველა პერფორმანსი ეკას. ეს არის ადამიანი ამოუწურავი იდეებით და მართლა ეს კიდე არის ცალკე საბადო რაღაცა შემოქმედებითი და მოდი სულ მალე ხო შაბათს გამართება 12 ოქტომბერს. სოფლიდან ჩამოვიდა ქალაქში. ანუ სულ იქ იყო ესე მახსოვს ფაქტობრივად იმ ბოლო პერიოდში. არა, იქ იყო სულ, იმიტომ რა გახსოვს, ბოლო ჩვენთან სტუმრად რომ იყო. და იქაც ხაც შეიძლება თავში ძალიან საინტერესო პროექტი იყო წარმოქმნილი და მოდი იცი რა, აი ეხლა რას ნახავს კიდე დეტალურად თუ შეიძლება შენ სამზარეულოში შემოგვახედე, იმიტომ 12 ოქტომბერს გამართება ეს არაჩვეულებრივი ამბავი და ეს გაგრძელდება 20 რიცხვამდე, ხო? ვიცი რა რაღაცა განსაკუთრებულს გვიმზადებ, ვიცი რა სიურპრიზებით სავსე იქნება და აი სიურპრიზი სიურპრიზად უნდა დავტოვოთ, მაგრამ მაინც ხო აი ძირითადი ხაზი მშობლიური შირმები ხო, შირმებზე არის აქცენტი და მე მიშა მაქვს ნანახი და ეს შირმები აი ეს ამოტვირთული როგორც ხათუნახაბულიანი საოცრად წერს ხო, აი ეს ეკას კალიგრაფიით, ეს აი ძველი ქართულით დაწერილი ეს ვეფხისტყაოსნიდან ამონარიდებ, ეს არის საოცრება მართლა და მოდი ანუ ეს მოძრავი ასოები და ნახატები საოცარია, საოცარია კი, განსაგვეუფლება ამას რო უყურებ. სიახლე ის შევიტანე რომ ანუ ჩვენ თქვენს ეთერშიც გვისაუბრია ეს ამოტვიფრული ასოები. ამ შემთხვევაში ამ ახალი შირმები რომელიც მაქვს წარმოდგენილი, იქ მე რა თქმა უნდა იქაც არის და ვიტყვი დაწერილი მაქვს, მაგრამ ფერებია მნიშვნელოვანი, ფერებზე მაქვს აქცენტი. იმიტომ რომ აი ახლებური აღქმა და გაგება იმისა, რომ აი თქვა ეს
თეჯირი შირმა როდესაც დგას აი ინტერიერში ფერი ფერს ფერი იყო ფერების მიხედვით მაგ ანუ ახსაკმელად უფრო თუმცა ერთ ორი მათგანი იქნება ასევე იმ ნემსის წვერით ამოტვიფრული ეს არის ნესტან დარეჯანის წერილი რა საინტერესოა ხო და ამ შემთხვევაში ვაერთიანებ ხა რაც არის ამ დაწერილი ამ შირმებს ფერია მთავარი და ფერწერული ტილოები მექნება ასევე ჩემი ახალი ნამუშევრები მაგას დაუბრუნდები ახალი და ერთი ორი ძველიც მაგრამ მინდა ვთქვა ის რომ თემა როგორც ვთქვი აი წრე შეიკრა თქო მშობლიურის გაგება რომ ვთქვით ესე იგი როგორც ის სადაც წავალ რომ გონია რომ საერთოდ უცხოგან მივდივარ მე აღმოჩნდება რომ მაინც იმ თანმიმდევრულად მიუყვები თითქოს აი ეს იმას რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა ესე იგი როგორც ვთქვით დედა სამი მიმართულება დედა სიყვარული და მშობლიურობა ну деда როგორც ყველაფრის საწყისი სამყაროს არსი ну ქართული ყველაფერი დედასთან და არა მარტო ქართული არის ყველასთვის ზოგადად დედა არის სიცოცხლის წყარო ყველაზე მნიშვნელოვანი მე მაგ დაწერილი ამ შირმებზე დედაჩემის სტადისის ამებრო დედაჩემის ორი რომელიც არ იყო გაჟღერებული რაღაც ახლა არ გავაჟღერებ ამას რაღაც არაჩვეულებრი რომელთანაც მაგ აი ეს ფერები მე მისადაგებული მის მიხედვით აქ ფერი სიყვარულის თემა, გალაქტიონის ლექსი მაგ ეს ერთ-ერთი პირველი, რაც უფრო შორს ხარ ეს, აღარ გავყვები მიყვარს ეს ჩემი ეს არის. ვეფხისტყაოსანია ეს ნესტან დარეჯანის წერილი, ესე იგი რა არის სიყვარული, რომელიც პიროვნებისთვის უმნიშვნელოვანესია, ესე იგი სწრაფვა, ანუ აღმაფრენის მომცემი შერთვა ზესთ წყობთა წყობისავა როგორც რუსთაველი იტყვის ანუ სიყვარული ესე იგი და მშობლიურობა მშობლიურობა ეს არის ანუ ის გარემო ეხა სადაც იმ სივრცეში სადაც ვაკეთებს იქ არის ესე იგი ჭერი რომელიც ჩემთვის არის აი მშობლიურობის სიმბოლო რომლის გადარჩენაშიც დიდი წვლილი მაქვს შეტანილი და სხვათა შორის კვლავ გრძელდება ეხლაც აქ ამ სახს პრობლემები და ეხლა კიდევ ამაში კიდევ უფრო მეტი რადგან ეხლა მარადიული არაფერია და ძველი სახლია მართლა ძალიან მნიშვნელოვანი სპარსული სახლია და ეს კულტურაა და აი აქ თუ შეიძლება ამას დავაკავშირებ რომ თბილისელობა რა ხან ვილაპარაკეთ ეს არის ტოლერანტობა მრავალი კულტურა აი ხა აი ჩემ თვითონ ამ სახლში და ეზოში ცხოვრობს, ну, სრულებით სხვადასხვა ეროვნების ადამიანები. და ესეც რომ აი ეს აი ამ შობლიურის განცდამა, აი ამ აი ეს აი ამ სივრცეში, რომელიც კიდევ დასტურდება იმით, რომ იქ მაგ მართლაც გაკეთებული აი მოტივებზე მოხატული ასაწყობი ჭერი. მართალია სხვაგანაც მაგ გაკეთებული ეს მოხატული ჭერი, მაგრამ ეს ავირჩიე. კიდევ ერთი რამე და მეც რახან აქ ეხა წაკითხვაზე ვარ გადასული. ჩემი ის წავიკითხო. ესეც მე ვიპოვე ჩემივე ნახატზე მაგ ეს დაწერილი და ეხა ამ სათაურსაც ესადაგება რომ ანუ ეს არარსებული სცენის არსებული დეკორაცია ამაზე. ეს ზოგადად ჩემი თვალთახედვაა, რომელიც სულთან מחლავს, გვაქვს სამყარო უთვალავი ფერით, შესაძლებლობებით, თუმცა ვცხოვრობთ ამის აპირისპირო, თითქოს არ გქონდეს სამოქმედო დრო და ადგილი ჩვენი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი მოვლენებისთვის. დიონისე არეოპაგელის მიხედვით, სწორედ უმოქმედებაა ბოროტება, მოქმედება კი სიკეთე. აქმის და გააზრების შემდეგ მოქმედების დრო დგება, რაც სწორედ შერჩეულ დროს და სივრცეს გულისხმობს, ანუ სცენას. დანარჩენი კი უმნიშვნელო დეტალებია. სცენის მიღმა დარჩენილი უადგილო, გამოუსადეგარი დეკორაციები. დიონისე არეოპაგელი არ ხუმრობ შენ. ეკა გვაქვს სამყარო თვალავი ფერით, ხო და ეგეც არის იმ სივრცეში, მაპატიე, არის ეს მაინტერესებს ხო თვითონ იმ სივრცეში, სადაც გამოფენას მართავ. ფაქტიურად ახალი შირმებით იგივე ავტორები შემყავს იგივე მწერლები, ესე იგი, ესე იგი გალაქტიონის ლექსიც მაგ ამოტვიფრული შიშველი ქვია სახელწოდება ლექს რუსთაველის ვეფხისტყაოსანის ეს რომელმან შექმნა სამყარო ეს რო უთვალავი ფერით და ასევე დედას ლექსი და იმის ნაწყვეტს ხა ბოლოს ვიტყვით რომ ძალიან ლამაზია ჟღერს ჰარმონია დაბურული ტყის ის ხის მიყვება პაწია ჭია აქ ყველა თავის ცხოვრობით ცხოვრობს და მგელი მგელს ჭამს როდესაც შია და სამპურსკა ეხლა მისი ახალი ეს ისე ახალი როგორ ახალ შირმებზეც იგივე ავტორები მაქვს და უკავშირდება ესეც
ანუ იცი რა კიდევ ერთხელ გავნეულო, აი თვითონაც არ იცის რა საკ, მაგრამ იმდენად აქ მოზღოვებული, ანუ საბო იდეა მოდი და საბოლოო ჯამში, ხო, საბოლოო ჯამში მერე უკვე როდესაც შენ თავის შენ საზრეს განახორციელებ, ყველაფერი იკვეთება, ყველაფერი თავის ადგილას არის, თითქოს ეს ყველა ამ დროს შენ არ ქონდა ეს ყველაფერი ესე გათვლილი, უბრალოდ შენ ამას აკეთებდი, იმიტომ რომ უნდა გაგეკეთებინა, ეს არის ნიჭი, ხო, ეს არის ძიება და ეს არის ცოცხალი პროცესი კიდევ ერთხელ ყველაფერი აკურდები აწლეულები. მაგრამ წინ ასე თქვი რომ აი ეს მშობლიურის გაგება თვითონ ეს თემა რომელიც მაქვს რომელიც არის ძალიან ყოვლის მომცველი. იმიტომ რომ იცით რა არის ეს მშობლიურის გაგება არ არის რაც შეიძლება ძალით მოახვიო ადამიანს, ხო? და ყველასთვის სხვადასხვა. კი, ბატონო. ყველა ეროვნებისთვის, ყველა ასაკის ადამიანისთვის. მე შეიძლება ვცდები, მაგრამ მშობლიურობის განსთაში რომელსაც შენ ესე მძაფრად გამოხატავ, ეს მაგ მადლიერებაც არის. აუცილებელი. და ის ზუსტად ის არის, რა და ჩვენ საუბრობდით ბატონ აგუსტა და ბატონ გიგიდან ნამაზებს საუბრობ და მართლა ეგ არის რა. მე მაქვს ერთი ნამუშევარი, რომელიც საერთოდ იმ ნამუშევარში ის მოიცავს მადლობას საერთოდ ყველაფრისადმი დეტალურად არის სცენარე, ტყე, ჰაერი, ზღვა, ყველა. კიდე ეგ ნუ აი მაინც უნდა კითხო ხო, ამ დავიწყეთ საუბარი თბილისით და და შენი ერთ-ერთი კი არა და წამყვანი თემა თბილისის მშობლიური განცდა, ხო, თუნდაც შენი სახლი რა გააღნიშნე. რა თქონა მშობლიურის გაგება, რაც ეკამ იღვაწა მართლა იმ სახლის გადარჩენისთვის, რომ არა მშობლიურის გაგება და ამ ხელა სიყვარული გამორიცხული, ეს ადამიანი ვერ შეძლებდა ამას. ანუ ეს გამოფენა ერთგვარად განაგზავს მე იმის გაუფრო გამტკიცებას ალბათ ხელშეუწყობს. ხო, აი თან ეხა ფერები, ხო, ნუ მიშა ნანახი გაგდა კიდე თუ დაათვალიერებდა ნახა ვეკა შემოქმედებას. Ну, ფერწერა იქნება, შირმები იქნება, საოცარი ფერთა პალიტრა. ამ პერფორმანსზე წავიკითხავ ამ ლექსებს, რომ ის საინტერესოა. და რამე ფერი. და მასშტაბი კიდე. და ფერთა პალიტრა, ფერთა გამა არის, ну, გრადაციები ისეთი, რომ აი რა გითხრა თან ახოს, რომ ხედავ ამ ყველაფერს და თბილისის შენთვის რა ფერი? რა ფრად ხედავ? მრავალფერი უსასრულო. ბატონო, კი, რამდენიოთ ეგრე მრავალფეროვანი. ანუ მეორებელი თავის ნაოფერო. ეს ფიქრის ხიბლის ეგ არის, რომ არ არის ფეროვანი. და ყოველდღე მართლა იცვლება, იცვლება იმიტომ კი არა, რომ ერგება. ა უბრალოდ ის ერგება, ვინც თბილისში მკვიდრდება, ან აი ამ ვისაც ეს ვისთვისაც ეს განსთამშობლიური ხდება. და კიდევ ერთ ხალხს გამოყოფდი, რომ აი რაღაცა თვისებებზეც ლაპარაკობდით, აი თბილისელობის თვისება, მე აი ამ მრავალფეროვნებაში სხვანაირად სიჭრელეს მივიღებდით. არის ზომიერების განცდა. ვენიერ. იმიტომ რომ სხვანაირად ვერ ვიღებთ ამ მრავალფეროვნებას და ეს რაღაცნაირი სიდანაისლესი დინჯე. კი. ეხა უკვე აქ მივდივართ იმამდე, რა ქვია, მე რომ მქონდა, ესე იგი, ქართული ჯადოსნური რომ თქვით. კი, კი, მაშინ კი, და კარგი. ქართული ფერები ყველაფერი სხვა, ხო, და იქაც. იცი რა, ის ქართული არა მაინდამაინც ეროვნულობის ნიშნით ქონდა, არამედ როგორც საუკეთესო თბილისელობასაც შესანიშნავად ერგება, ეხლა ამიტომ გამოსანდა. ასევე აუცილებლად მინდა ვახსენო, გვაქვს რამე დრო რომ თქვა, რა ცოტა გვაქვს. ესე იგი, ეს არის ფაქტიურად არაო, მაგრამ შეგიძლია თუ რა. იცი რა, მესამე პროექტია, რომელსაც მე ვახორციელებ კულტურის და საქართველოს კულტურის და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით და ძალიან დიდი მადლიერება მინდა გამოთქვა ამასთან დაკავშირებით, რადგან ხატრისთვის, არტისტისთვის, შემოქმედისთვის, ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს მხარდაჭერა და გვერდში დგომა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ერთია, რომ შენ თვითონ რაღაცას ახერხებ და აკეთებ და მეორეა, როდესაც აი ამას გიდგას ამ საშუალება გეძლო ეს გაიტანო. კი, ძალიან ის თავდაჯერებულობას მაძლევს და სტიმულს რომ თანაც პროექტები რომელსაც მე ვქმნი, ეს არის მართლა ჩემი გულიდან ამოსული, არანაირ არაფერი იმას არ ემსახურება და აი ეს რომ ასეთი თავისუფალი, ასეთი რაღაცა ნებაყოფილებითი აი ესეთი პროექტები იმარჯვებს, მე ვფიქრობ რომ და ეს თანადგომა ხელშეწყობა არის მნიშვნელოვანი და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ 12 ოქტომბერს გამართება ეკას არაჩვეულებრივი გამოფენა პერფორმანსი და 20 ოქტომბერს როგორც ყოველთვის ეს გამოფენა ეკა ზოგადად პროფესიონალები ყოველთვის ღელავენ და სხვადასხვაშორის როდის ახალი პროექტი წინ ჩვენთან სტუმრობ ხოლმე მერე გამოდის ანუ ეს სტუდია რაღაცნაირად ფეგმედნერია შენი პროექტები ნამდვილად ის სოფლის თემაც გოგდა კი, ბატონო, და კი, აი სოფლის თემაც, ეს კიდე ცალკე სასაუბრო გადაცემის და ერთმანეთს მიკვირს. ნამდვილი, კიდევ თბილისელობის ნამდვილი, აი აღმნიშვნელი.
ეს არ ის რაც ევროპა თანამედროვე დღევანდელ სამყაროში მთავარი მოთხოვნა სოფლის და ქალაქის ინტეგრაცია რომელიც ასევე ქალაქი და სოფელი ანუ ერთნაირი მნიშვნელობის არის და ანუ აი ამის პარალელურად იცით რომ ხა აღარ დაუბრუნდები სოფელში ეგა ძალიან დიდი როლი მიუძღვის ამ ინტეგრაციის პროცესში. ეს ველი მინდა სოფელში გადავიტანო, სუფთა თბილისური, ესეც თბილისური. სუფთა თბილისური ის არის. ეგა წარმოტებას გისურვა დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად ჩაიმის ეს გამოფენა. ეგა მოხაზე როგორ და ხატვა არტისტი? არტისტი. ეგა მოხაზე არტისტი ხო? არტისტი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან პატივია ჩემთვისება დამთვალიერე. და ჩვენ სულ ცოტახანში სიამოვნებით და ჩვენ სულ ცოტახანში აუდიო წიგნით დაგიბრუნდებით პირდაპირ. დიდი მადლობა.